Recomandăciile COVID-19-ის ახალ ვარიანტთან, ომიკრონთან დაკავშირებით. Რა არის ომიკრონი? COVID-19-ის გამომწვევი ახალი ვარიანტი, ომიკრონი, სოფლიოში 2021 წლის ნოემბრიდან გავრცელდა და წინა ვარიანტებთან შედარებით გავრცელების მაღალი სისწრაფით ხასიათდება. Რამდენად სწრაფად ვრცელდება? Am დროისათვის დადგენილია, რომ ომიკრონის ვარიანტი დელტა ვარიანტთან შედარებით 4-ჯერ უფრო გადამდებია, 3-ჯერ მეტია განმეორებით ინფიცირების სიხშირე. Რამდენად საშიშია? Დაკვირვება მაჩვენა, რომ ომიკრონით ინფიცირების შემთხვევაში დაავადება უფრო მსუბუქად მიმდინარეობს და შედარებით დაბალია გართულებების, ჰოსპიტალიზაციისა და სიკვდილის რისკი. Პაციენტების შედარებით მცირე ნაწილს სჭირდება მედიკამენტური მკურნალობა, ლაბორატორიული და ან ინსტრუმენტული კვლევების ჩატარება. Გაითვალისწინეთ, თვითნებურად მიღებულმა წამლებმა შესაძლებელია სერიოზული ზიანი მიაყენოს თქვენს ჯანმრთელობას. Ra simptomebi axasiatebs omikrons da rodis unda mimartot ekims. Qvelaze khshirad damakhasiatebeli simptomebia: qelis, tavis an tselis tkivili, surdo, zomieri tskheleba, khvela, ghamitoplianoba, saerto sisuste. Daavadebis gartulebuli mimdinareobis dros, shesadzloa gamovlindes tkivili gulmkerdis areshi, gakhshirebuli sundkva, koshini, sundkvis gadzneleba, magali temperatura khangrzlevi periodis ganmavlobashi, ratsa remorchileba sitskhis damtsevi medikamentebis mokmedebas. Asebe daavadebis meshvide merve dges, mdgomareobis gaumjobesebis shemdeg, shesadzloa ganmeordes tskhelebis epizodebi. Im shemtkhovashi tu simptomebi rtulad aris gamokhatuli, mimartet tkveni ojekhis ekims, an dareket 1522 და ისარგებლეთ ონლაინ კლინიკის მომსახურებით. Როდის უნდა გაიკეთოთ ტესტი? Ტესტის გაკეთება რეკომენდებულია თუ გაქვთ დაავადებისთვის დამახასიათებელი სიმპტომები, მათ შორის მაღალი ტემპერატურა, ასევე მიეკუთვნებით მაღალი რისკის კატეგორიას. Გაქვთ ერთი ან რამდენიმე ქრონიკული დაავადება, ჭარბი წონა, ხართორსული და მცირე ან ხანდაზმული ასაკის. Როგორ უნდა მოიქცეთ თუ სიმპტომები გაქვთ? Შეინარჩუნეთ სიმშვიდე, დარჩით სახლში, მოერიდეთ ოჯახის წევრებს და თუ კი მათთან კონტაქტი გარდაუვალია, გამოიყენეთ პირბადე, არ გამოიყენოთ საერთო სარგებლობის ნივთები. Გაწმინდეთ და საგულდაგულოდ დაასუფთავეთ ხშირად შეხებადი ზედაპირები. Მიიღეთ საკმარისი რაოდენობის სითხე და დარჩით ფიზიკურად აქტიური. Მიხევით ოჯახის ექიმის რეკომენდაციებს. Როგორ უნდა მოიქცეთ თუ ბავშვს აქვს რესპირაციული სიმპტომები ან დადასტურებული აქვს COVID-19? Omicroni ბავშვებში უფრო მსუბუქად მიმდინარეობს და იგივე სიმპტომები ახასიათებს რაც მოზრდილებში. Ესენია ყელის, თავის ან წელის ტკივილი, სურდო, ზომიერი ცხელება, ხველა, ღამითოფლიანობა, საერთო სისუსტე. Იშვიათად შესაძლებელია გამოვლინდეს დიარეა. Შეინარჩუნეთ სიმშვიდე და იმოქმედეთ ისევე როგორც ჩვეულებრივი გაციების დროს. Მიეცით ბავშვს შესაბამისი რაოდენობის სითხე და მაღალი ტემპერატურის შემთხვევაში სიცხის დამწევი პრეპარატები. Მიმართეთ ოჯახის ექიმს იმ შემთხვევაში, თუ ბავშვს მედიკამენტის მიღების მიუხედავად აქვს მაღალი ტემპერატურა და გახანგრძლივებული დიარეა. Როგორ უნდა დაიცოთ თავი ომიკრონისგან? Იმისათვის, რომ პანდემია დასრულდეს და დაიცოთ საკუთარი და გარშემომყოფთა სიცოცხლე, მოგიწოდებთ. Აიცერით, გაიკეთეთ ვაქცინის ეგრეთ წოდებული ბუსტერ დოზა, ატარეთ სამედიცინო პირბადე, დაიცავით დისტანცია, ყურადღება მიაქციეთ ხელის ჰიგიენას, თავი აარიდეთ სოციალურ შეკრებებსა და დიდ თავყრილობებს. Გახსოვდეთ, ინფექციის გავრცელების შეჩერება თქვენს ხელშია. Დაიცავით საკუთარი და საყვარელი ადამიანების სიცოცხლე. Თქვენი ჯანმრთელობა თქვენს ხელშია.